გამარჯობა. ალბათ თქვენ თუ ვიცით, წაუკითხავთ როგორ უნდა მიხვდეთ ციგნი კარგია თუ ცუდი. უნდა გადავშალოთ და დავაკვირდეთ ყდის შიდა მხარეს რა აწერია პასტით. თუ აწერია, რომ კავშირ გამბულობის დღის მუშაკის აღსანიშნავად სახსოვრად თამაზის მეგობრების ზგან, ესე იგი ბოთე ციგნია. დღეს ვილაპარაკებ ციგნებზე და მკითხველებზე. თბილისის ცენტრში გვაქვს ერთი მყუდრო წყნარი შენობა, სადაც ყოველ ჩვენგანს ყოველდღე გველოდება 10 მილიონი ციგნი. რომ მივიდეთ და წავიკითხოთ, 1000 კი არა, ან 10000 ან 100000 ან მილიონი ან 5 მილიონი კი არა, 10 მილიონი ციგნი. მივედი გუშინ წინ რაღაც ციგნი მინდა და არ ქონდათ. რაც მართალი მართალი ეძებეს. მეც მივიღე მონაწილეობა და ამ ძებნაში რო ვარ, მოვიდა ვიღაც გოგო. რაღაც ციგნზე. როგორი გოგო, ეცით, ყველაფერთან სურათებს რო იღებენ ხოლმე. აი, ზონდის გადაყლაპა რო უხარიათ, რომ მე იმ სურათს ატვირთავს სადმე ინსტაგრამში. ეგეთი გოგო მოვიდა და ფამუკის ნებისმიერი. იმას არ მოეწონა ბიბლიოთეკას. გოგონა, მე რადიო ფორტუნას დიჯეი კი არა ვარ. კონკრეტულად უნდა მეთქვა თოვლი გინდა, თეთრი ციხე, სიმაგრე გინდა, ჯეუდეთ ბეი და მისი ვაჟიშვილები გინდა. რამდენი ვაჟიშვილი ყავს? 3. ეგ იყოს. წავიდა და ეს ბიბლიოთეკარი შემოbrunდა ბუზღუნით. ეგო ისეთი გოგოაო, აი. ციგნებში მარტო დიალოგებს რო კითხულობენ და ბუნების აღწერას რო ტოვებენო. პალიასტომის თბა რო 2 წუთში აქვს წაკითხვა. გადა. ნიკო წყალმა მოიტანა და წამო ხეები გამოიტანა. კარგი мама. мама ხარი იმატებს. ხო შვილო, ხელი მოკიდე მაგას არ ჩაიძირო. ნიკო, ნიკო, ნიკო. ჟიზნენია. მარა არის უარეს ხალხს კიდე. დიალოგებსაც როარ კითხულობენ, მარტო სათაური რო იციან და ავტორი რო ვინმე რო კითხოს რო უპასუხოს და შიგნით რა ხდება რო არ იციან. ოთარ ან თქვი რო ეროტიკა გონიათ. წყნარი დონი რო მაფიოზებზე გონიათ და მაკბეტი რო ტოტალიზატორი გონიათ. ამ დროს მოვიდა ერთი კაცი. როგორი კაცია იცი, სახეზე რო ეტყობა რომ პარაზიტია, მაგრამ ისე აცვია რომ ვერაკადრებ რა. მოვიდა ეგეთი კაცი და დისერტაცია დავიცავიო და მითხეს რომ ერთი ეგზემპლარიო ბიბლიოთეკაში უნდა ჩააბარო და მოვიტანე. რა თემაზეა ესე კითხა? რა თემაზეა და რაციონში ცხოველური ცხიმების შეცვლით გამოწვეული ცვლილებები ადამიანის უჯრედოვან სისტემაში და მისი გავლენა სლავურ ეპოსზე. აი, ჩადეთ ყუთში. რომელ ყუთში? აი, ოთხეგერ კუთხეში რო. აი, პარკი როა ჩაფენილში. როარ გამეცინა ფანჯარაში გავიხედე და ხედავ ფანჯარასთან გაჩერდა მანქანა, გადმოვიდა როგორი გოგო, იცით? ეტაპები როა ცხოვრებაში, ხან ყველაფერი ლურჯი რომ მოწონს. ხან ყველაფერი ყვავილებიანი. ხან ყველაფერი ჩიტებიანი. ეხლა იყო აი ყველაფერი პატარა რომ მოწონს იმ ეტაპზე. მინი კუპერით მოვიდა. გადმოვიდა მინი კაბა ეცვა. შემოვიდა და მინიატურები მომეცი თუ უნდა ჩავაბარო, უმაღლესში ვაბარებ. სადაბარებ? ცირე აკადემიაში. დაჯდა მე ვიღაც ბიჭს უყურებ და საეჭოთ. ეთყობა პატარა აქ რაღაცა იმ ბიჭს. ბევრი ხალხი არ იყო ბიბლიოთეკაში, მაგრამ ეთყობა იგრძნობოდა რომ ზოგადად ბევრი ხალხი დადის. როგორ შევატყვე? მაგი დისკოში იმდენი კევი იყო მიწებებული, რომ იმას 5 და 6 კაცი ერთ თვეში ვერ მიაწებენ. ძალიან ბევრი ხალხი დადის. ბარემ გეტყვით, რანაირი ხალხი იჯდა. ერთი კაცი იჯდა, კითხულობდა როგორ შევიძინოთ მეგობრები და ვიმოქმედოთ მათზე. მაგრამ ისეთ დაუბანელი იყო, რომ 10 მეტრში ვერ მიეკარებოდა.
10 მეტრის იქით იჯდა მეორე კაცს. კითხულობდა ემანუელას და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ 2014 წელია უკვე და აი ამდენ დრო გავიდა და პორნო ვიდეო მაინც ვერ მოკლა პორნო ლიტერატურა. ეს ძალიან გამიხარდა. ის ციგნი ვერ ვიპოვეთ მოკლედ, მაგრამ ბევრი საინტერესო ციგნი აღმოვაჩინე ამ თაროებში, რომ ვეძებდი, რომლის შესახებ არც მე ვიცოდით, არც თქვენ არ იცოდით ალბათ და გეტყვით სათაურებს, სათაურები საინტერესოა. ვალერი ანჩაბაძე, ლოტბარი მესაზღვრე მეფუტკრე. რატომ მიყვარს ზაჰესელები? ქართული ბადმინტონი 35 წლისაა. რა უნდა ვიცოდეთ, რომ სისხლი არ აგვემღურეს? ქვემო ქართლი და მძიმე როკი. როგორ გამოვიყურებოდეთ 80 წლის ასაკში, ისე რომ 5 წლის ახალგაზრდას გავდეთ? კალათის წუნა, პრობლემები და საიდუმლოებები, მეორე ტომი. და კიდე თქვენ არ გეცოდინებათ, იქ წავაწყდი, თუ ისით კარტოთეკაში მორავიასა და მოპასანს შორის რომელი მწერალი? მოროშკინა ლალი. დიდი მადლობა დღეისათვის, ეს იყო იკითხეთ წიგნები და სათვალიან გოგოებს მაინც მოეწონებით. დიდი მადლობა.